ადამიანი ბავშვობიდან ეზიარება წინააღმდეგობას და აკრძალვებს ტოლების უშუალო გამოვლენისადმი. მე თუ გაბრაზებული ვარ, არ შეიძლება რომ ვესროლო ვიღაცას ჭიქა. არ შეიძლება რომ მე ავდგე და გინება დავუწყო, ხო ახლა ვიღაცას არ მოეწონა და შეიძლება გინება, არ შეიძლება აკრძალული. უშუალო გამოვლენას ბლოკავს რაღაც. რა ხედავ იმის დასკვნა კი არ უნდა გავაკეთო, რაც მოგივა თავში ყველაფერი უნდა გამოავლინო. არა, მაშინ შეიძლება შენ კრიმინალად იქცე. კრიმინალზე რა არა აქვს? სხვა ავადმყოფობა გემართება. დამცავი საშუალებები, წინააღმდეგობა არა აქვს, სუპერეგო არა აქვს. უსინდისოა. ამ კონფლიქტის შედეგად განხეთქვით, რომ ფსიქიატრიული დაავადებები შეიძლება წარმოიქმნას. ხო, მაგრამ უნდა ისე გაარტვირთო ის, რომ სოციალურ, ანუ სუბლიმაცია უნდა მოახდეს. სუბლიმაცია ნიშნავს სოციალურად მიღებული გზებით. ქუჩაში კი არ დავიწყებ ცემას, ბოქსზე წავალ. კარატეზე. ცურვას დავიწყებ. ამას უჭირდება აგრესია. გამტვირთა ამას. მაგრამ მეორეა რომ ეზარება იმის კეთება და ამ ჩავარწყავ თავში. ან მომითხრეს რომ რა არის ხო გადაუხო ცოტა. წყალი მოწამლულია გეუბნები არ და არ შემიძლია გავგიზდები დალეს. იმპულსურია. არ იცის რა არის არა. ინფანტილურია. დღევანდელი ქათამი ურჩევნია, დღევანდელი კვერცხი ურჩევნია ყვალინდელ ქათამს. ამიტომ ის შემოქმედი ვერ იქნება ვერც ბიზნესში, ვერსაც. ეტო წუთიერი უნდა. შორს არ იყურება. აშკარა თუ, მაგრამ ზოგი აკრძალვებია სადისტური. ამაზე ელაპარაკი. ბოდლო? მოდევაც ხალხს გძალავს. ასეც გძალავს ის კეთება. ხო. გიბატონო, მაგრამ როგორ გიგძალავენ? ზოგი გიგძალავს სიყვარულით და გზრდის. ხო, აი ცოტა მოითმინენ. აი, ნახე მეც მოითმინე რაღაც. არა, აი ყოჩაღა. მეორე გირტყა. ქცემ. ანუ არ უხსნი, აი დოლტო ამბობდა რომ ბავში ძალიან კარგად აიტანს აკძალვებს. თუ აუსენერისთვის უგძალავ და თუ შენ თვითონ არ აკეთებ ამას. შენ თუ აგძალებს არ ვარ მის თვალწინ და მე უღრიალებ რომ ხო, მაგრამ